ლეგენდა თუ სიმართლე არ ვინიცის ეს მოსაყოლად ისეთია ატირებს მზეს თურმე ერთვა შეუყვარდა ქალი მზისა დარი იმან კიდევ არ გაუღო თავის გულის კარი უთხრა თუ გსურს დაგიჯერო თუ ხარ გაბედული და გიყვარوار მომეტანე დედა შენის გული რადგან ტრფობას და სიყვარულს დიდი მსხვერპლემ შვენის სიყვარულით ბრმამა და ხელმა მიაშურა დედას და თავის სატრფოს თხოვნა ძლევს გაუბედა დედამ უთხრა შვილო ოღონდ შენიყავი კარგად რას მიჰქვია ჩემი გული თუ კი შეგიყვარდა არც უარე არც ყოყმანი და არც რემთა წვენა მოიგლეჯა გული მისი დაშვის ხელზე დაუსვენა სატრფოსაკენ გაეშურა ვაჟი კისრის მტრევილ სიჩქალეში უნებლიეთ გვასცა მოკრა ფეხი დედის გული ხელზე უდევ სატრფოსაკენ ჩქარობს გულმა უთხრა არ დაეცე დედამ გენა თვალოს მოდით ავდგეთ.